ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, ფორმულას ინფორმაციით, რომელიც ჯერჯერობით დადასტურებული სახით არ გვაქვს, არსებობს ასეთი ინფორმაცია, რომ შარლ მიშელის ახალი წარმომადგენელი შეიძლება ესტუმროს მალე თბილისს და გარკვეული ფორმით განახლდეს მოლაპარაკებები ხელისუფლებასა და ოპოზიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს შორის. ჯერჯერობით ამის თაობაზე ჩვენ დადასტურებული ინფორმაცია არ გვაქვს. ვეცდებით გადავამოწმოთ თავად ამ პროცესების მონაწილე ადამიანებთან, მათ შორის მათთან, რომლებიც უნდა შეხვედროდნენ ან შეხვდნენ კიდეც პრეზიდენტ ზურაბიშვილს. მათ შორის პირველი არის გიორგი ვაშაძე, მას შემდეგ იქნება ბატონი ბადრი ჯაფარიძე. გიორგი ვაშაძეს მივეს სალმები და ამავე დროს გიორგი არის ის პოლიტიკოსი, პოლიტიკური პარტიის ლიდერი, რომელმაც უარი თქვა ამ ეტაპზე პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრაზე იმის გამო, რომ ელოდა ზურაბიშვილის მხრიდან უკვე ჩაშლილი შეთანხმების პასუხისმგებლობაზე საუბარს. დღეს ჩვენ ეს ყველაფერი მოვისმინეთ. მოდით შეაფასეთ, გიორგი, ის რაც მოვისმინეთ პრეზიდენტისგან, ეს იყო ის, რასაც თქვენ ელოდით თუ სხვა მოლოდინი ჰქონდათ? პირდაპირ ვიტყვი, რომ დადებითად ვაფასებ ხევანდელ განცხადებას. სწორია ეს პოზიცია, რადგან ზურაბიშვილი, სალომე ზურაბიშვილი თვითონ იღებდა მონაწილეობას მოლაპარაკების გარკვეულ პროცესში, მისი არა შინაარსის შედგენაში, რა თქმა უნდა, მაგრამ შეთანხმების გაფორმებაში და ის პოზიცია, რომ როცა პირობას დებ, ის უნდა შეასრულო, ეს აბსოლუტურად სწორი პოზიციაა. წითელი ხაზები ნამდვილად შეთანხმებამდე უნდა თქვა და მისი თანდასწრებით, როცა ბოლო შეხვედრაზე ვიყავით, სადაც ჩარლ მიშელიც იმყოფებოდა, ეგრეთ წოდებული ტერმინიც გამოვიყენეთ, deal is done, ანუ შეთანხმება მიღწეულია, ხო? და ამის გადახედვა არ უნდა მოხდეს, არაერთხელ ვთქვით, რომ არანაირი პირობა ახალი არ უნდა დადგეს. და ამჯერად მე პოზიტიურად ვაფასებ მის გამოსვლას. ვფიქრობ, რომ ჩვენი პოზიციას, როცა არ შევხვდით, სწორი იყო, რადგან მნიშვნელოვანი იყო, რომ მას ჯერ საკუთარი პოზიცია გაეჟღარებია, თუმცა გარკვეული ოპოზიციური პარტიები შეხვდნენ, ამაშიც პრობლემას ვერ ხედავ. და ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის უფრო ნათელი გახდა, რომ ქართული ოცნების პოზიცია არის არასწორი, რომ ის დარჩა მარტო, რომ არა მარტო ოპოზიცია, ვინც შეთანხმების მონაწილეა, არა მარტო ევროპა და ამერიკა, ვინც შეთანხმების გარანტორია, არამედ პრეზიდენტი, რომელსაც ისინი უჭერდნენ მხარს საპრეზიდენტო არჩევნების დროს, ისიც ემიჯნება მათ პოზიციას. ეს უდავოდ მნიშვნელოვანი ფაქტორია მართლაც და ალბათ ყველაზე ხაზგასასმელი, რადგან მიუხედავად იმისა, რომ სალომე ზურაბიშვილმა ნაციონალური მოძრაობის როლის მიმართ თავისი კრიტიკული ხაზი შეინარჩუნა, ძირითადად მისი კრიტიკა აშკარად შეეხო მართლ პარტიას, ქართულ ოცნებას, რომლის მთავარ არგუმენტებთან მიმართებაშიც სალომე ზურაბიშვილმა ძალიან კრიტიკული პოზიცია გამოხატა. ჩემი ბოლო კითხვა, გიორგი, ეხება ზუსტად ამას. რა გავლენა შეიძლება მოახდინოს აი ამ ფაქტორების ერთობლიობაზე შემდგომ პოლიტიკურ პროცესზე? მოვისმინეთ, რომ ზურაბიშვილი მოუწოდებს ევროპიდან დამკვირვებლების დიდი რაოდენობით ჩაყვანის, გამოგზავნისკენ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს, მაგრამ ქვეყნის შიგნით რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამან? აი, მათ შორის მაგალითად მაინტერესებს ზურაბიშვილმა ახსენა ბარიერის დაწევის ვალდებულება, რომელზეც ქართული ოცნების მხრიდან დღეს ვიცით, რომ კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით არანაირი გარანტია არ არსებობს. აი, ეს თემები როგორ იქნება მომავალში თქვენი აზრით? დიახ, გიორგი, ესე იგი პირველი, რომ ნაციონალური მოძრაობის არგუმენტი და კიდე გავიმეორებ, მიუხედავად ჩემი მათ მიმართ ბევრი კრიტიკული შეფასებისა, ვიტყვი, რომ არარა და ფუჭი არგუმენტია, იმიტომ რომ შეთანხმება როცა შედგა, აქ ძირითადი ტესტი იყო ის, რაც ამერიკის საელჩომ საკუთარ განცხადებაში თქვა, კონსტიტუციური კვორუმი, ანუ 113-ზე მეტი მონაწილე ამ შეთანხმების და 115-მა ადამიანმა მოაწერა ხელი, როგორც იცით, ამ შეთანხმებას. შესაბამისად, ეს არასწორი არგუმენტია აბსოლუტურად. რაც შეეხება ამ შემთხვევაში კონკრეტულად საომავლო საკითხებზე მოახდენს თუ არა ზეგავლენას, ჩემი აზრით, დიახ, მოახდენს, იმიტომ რომ ერთ-ერთი კომუნიკაციის არხი იყო ნამდვილად სალომე ზურაბიშვილი ჩვენი ევროპელი კოლეგებისა და შესაბამისად მის პოზიციას მნიშვნელობა აქვს ნამდვილად ამ მოლაპარაკებისთვის. როგორც ისეთ დღეს ვიყავით ევროკავშირის საელჩოში, სადაც ძალიან კაფიოდ დავაყენეთ ჩვენი პოზიცია, რომ მიუხედავად ქართული ოცნების განცხადებისა, ჩვენ შეთანხმების ერთგული ვრჩებით, ისევე როგორც ამას აცხადებს დასავლეთი, ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები, იმიტომ რომ არც ერთი მათგანისთვის ანულირებული ეს შეთანხმება არ არის, ეს უნდა მხოლოდ ქართულ ოცნებას, და ეხლა არის ჯერი ქმედითი ნაბიჯების.
დიახმედით ნაბიჯების, ოღონდ ახაც გეტყვით, რომ ჩემი კატეგორიული პოზიციაა, რომ იყო იქ გარკვეული განხილვები, ზოგიერთ არა დღეს, ზოგიერთ ევროპარლამენტარს ვესაუბრე, იყო უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, არ შეიძლება ხალხი დაისაჯოს პარტიის, ქართული ოცნების არასწორი ქმედების გამო. Მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა იყოს ინდივიდუალურ სანქცირებებზე საუბარი, ინდივიდუალურ ზომებზე საუბარი და არა ის, რომ ჩვენ დავკარგოთ უვიზო მიმოსვლა. რა დააშავა ქართულმა ხალხმა, როცა ასეთი უპირო პოლიტიკური ძალა არის დროებით ხელისუფლებაში. Მე დარწმუნებული ვარ, ყველაფერი ეს მიუთითებს, რომ ოქტომბერში, 2 ოქტომბერს რეფერენდუმში ჩვენ ყველა გავიმარჯვებთ, ქართული ხალხი გაიმარჯვებს და საქართველოში აუცილებლად დაინიშნება რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, სადაც უკვე დემოკრატიული წესით ავირჩევთ ახალ ხელისუფლებას. დიდი მადლობა. ხوار დაგვიზუსტებდით რამდენად შეესაბამება სიმართლეს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ შარლ მიშელის ახალი მომლაპარაკებელი წარმომადგენელი შეიძლება უახლოეს ხანებში ეწვიოს თბილისს. მე ვერ გამოვრიცხავ, თუმცა არ მაქვს ჯერ ზუსტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. დღეს პირველი ფაზა იყო, სადაც ჩვენი პოზიციების დაფიქსირება მოხდა ევროკავშირის საელჩოში და ამ პოზიციების კომუნიცირება მოხდება ჩათუმხალესთან ევროპული. თუმცა ცხადია, რომ ეს შეხვედრები ასე ინტენსიურად აგერ უკვე აგვისტოს დასაწყისში თვილოთ არ მიმდინარეობს, რაღაც ნამდვილად მზადდება. მადლობა. ხო, ანუ ფაქტობრივად შვებულებიდან გამოიძახეს ადამიანები და მეორე რაღაცას მეორე საკითხს ვიტყვი, რომ აბსოლუტურად ეთანხმებიან ჩვენს პოზიციას, რომ ჩვენ როგორც შეთანხმების მონაწილე მხარეს გვაქვს კიდეც უფლება მიმართოთ ჩართულობისკენ ევროპულ და ამერიკულ მხარეს, იმიტომ რომ მათი გარანტია ეს უფლება თქვენ ამდულად გაგვდა პრინციპში პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა დღეს თქვენი მისამართი საქებარი სიტყვების არ დაიშალა. მადლობა.